ამშობისა კიდევ ერთხელ თქვენ ღურებთ კურიერ 9 საათზე. Ამ წუთებში იწყება პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კან პროექტის მეორე მოსმენით განხილვა უნდა შედგეს. Რეზონანსულ დოკუმენტზე მსჯელობა მესამე საკითხად არის გაწერილი. საქართველოს პარლამენტში დღესაც უსაფრთხოების დამატებითი ზომები მოქმედებს. ლელა ჯავახიშვილია პირდაპირ ეთერში საკანონმდებლო ორგანოდან. ლელა, მოვიდნენ თუ არა პარლამენტში ოპოზიციის წარმომადგენლები და როგორია მათი გეგმა? Депутатები უკვე შეიკრიბნენ ხდომა ამ წუთებში იწყება. ჩვენ მოვისმინეთ წინასწარ განცხადებები. Მაგალითად, ოპოზიციის მხრიდან ხელისუფლების ოპონენტები აპირებენ, რომ ხდომის დაწყებისთანავე დააყენონ საკითხი მისი გადადების შესახებ, ვინაიდან როგორც თავად ამბობენ, აქციის ფონზე მეორე მოსმენით კანონპროექტის განხილვა შეიცავს მათივე განმარტებით პროვოკაციის რისკებს, თუმცა იქვე ამბობენ, რომ თუკი ეს მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა, ისინი შევლენ შინაარსობრივ მსჯელობაში დღევანდელი მოსმენა კი მოსმენისგან იმით განსხვავდება, რომ დეპუტატებმა კანონპროექტზე უკვე მუხლობრივად უნდა იმსჯელონ. დავაყენებ კომიტეტის გადადების საკითხს, იმიტომ რომ კომიტეტი კონტრაქციის პარალელურად, რომ სადაც იძულებით ხალხი ჩამოყავთ, ეს არის პირდაპირ პროვოკაციის მცდელობა ქართული ოცნების მხრიდან. თუ ისინი ამას არ დათანხმდებიან, სულ პასუხისგებლობას იღებენ საკუთარ თავზე, პირდაპირ ვამბობ. იმიტომ რომ კომიტეტის საკომიტეტო განხილვები ბუნებრივ გაღიზიანებას იწვევს საზოგადოებაში. ამასთან ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა 100,000-ზე მეტ ადამიანს, რომელიც გუშინ თბილისში შეიკრიბა და ვფიქრობ, რომ ხალხის ნება არის, რომ რუსული კანონი არ იქნას მიღებული და საქართველოს გააგრძელოს ევროინტეგრაციის მიმართულებით სვლა. და ამჩენი, რა თქმა უნდა, ვაპირებთ აბსოლუტურად ყველა მუხთან დაკავშირებით, ყველა საკითხთან დაკავშირებით ჩვენი პოზიციების დაფიქსირებას, რომ ეს კანონი თავიდან თხემამდე არის რუსული და ერთ-ერთი მუხლების თანმიმდევრობითაც კი იმეორებს რუსული კანონის შინაარსს. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის, რომ რუსული კანონი გაიწვიოს ივანიშვილის პარტიამ, თუმცა როგორც მინიმუმ დღეს, როდესაც არის მათი დაორგანიზებული რუსული მარში, სადაც ძალდატანებით მოყავთ ადამიანები და უმეტესწილად საჯარო სექტორის წარმომადგენლები, მნიშვნელოვანია, რომ კონფრონტაციის თავიდან აცილების მიზნით, რომ არ იყოს ასეთი ნებათაღელვა, გადაიდოს დღევანდელი საკომიტეტო მოსმენა და აღნიშნულს, დავაყენებთ ჩვენ დღეს რიქსში კომიტეტის დაწყებისთანავე. მართველი გუნდის წარმომადგენლების შეფასებით კი ოპოზიციის მოთხოვნა კომიტეტის გადადებასთან დაკავშირებით მიანიშნებს მხოლოდ იმაზე, რომ ისინი გაურბიან ამ კანონპროექტთან დაკავშირებით მსჯელობას. ასევე უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ მათ აქამდეც არ მოუსმენიათ რეალური არგუმენტები ოპონენტების მხრიდან კანონპროექტის საწინააღმდეგოდ და განმარტავენ, რომ ასეთი მოლოდინი დღესაც არ აქვთ. არანაირი არგუმენტი კანონპროექტის საწინააღმდეგოდ ან კანონპროექტთან დაკავშირებულ დებულებებთან დაკავშირებით ჩვენ არ მოგვისმენია არავის მხრიდან. საუბარი არის მხოლოდ ზოგადი, საუბარი არის აბსოლუტურად აცთენილი ყველაფერს და ისევ და ისევ ბრენდირების გზით თითქოს, და ეს არის რაღაც რუსული, აქედან გამომდინარე არ ვიცი რა გითხრათ, რას ველოდებით, ნაკლებად სავარაუდოა, რომ რაიმე არგუმენტები წარმოადგინონ. Робот адвили мисахотрия, ратом итхос национальный мозраоба да вашадзе ам ганхилис гададебас, мат эс брзола гамчуролобис цинаамдек цаагес да сторед амитом дгэвандели сакомитето да шемдгомис асесио ганхилоби გაგრძელდება და ჩატარდება. მათ ხელთ არსებული ყველა იარაღი გამოიყენეს, გამოიყვანენ მათივე დატრენინგებული ახალგაზრდები და ფრანკლინის კლუბის წევრები, მათი უკვე სახეწაშლილი ოპოზიციის ლიდერები თუ ტელემედია, პარტიული ტელემედია საშუალებების წამყვანები. ვფიქრობ, ის რესურსი, რომელიც მათ ხელთ აქვს, უკვე ამოწერული არის, კანონის მიღების პროცესი გაგრძელდება, როგორც დაგეგმილი არის და საქართველოს ექნება გამჭვირვალობის შესახებ კანონი. ჩვენ ველოდებით წუთიწუთზე ხდომის დაწყებას. დღევანდელი კომიტეტის დღის წესრიგში კი გამჭვირვალობის კანონპროექტი მესამე საკითხად არის გაწერილი. ვალელა, ეს ლელა ჯავახიშვილი იყო. პარლამენტის შენობის წინ კი მასშტაბური აქციისთვის სამზადისია. სახელისუფლებო გუნდი ყველას, ვისაც ქვეყნის დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის, ფასეულობებისა და ღირებულებების დაცვას სურს, დღეს რუსთაველის გამზირზე ელის. ქართულ ოცნებაში დარწმუნებული არიან, რომ პარლამენტის წინ დღეს უამრავი ადამიანი შეიკრიბება და ოპონენტები კიდევ ერთხელ საკუთარ თვალით ნახავენ, თუ რამდენი მხარდამჭერ იყავს ხელისუფლების პოლიტიკას, მათ შორის გამჭვირვალობის კანონპროექტს. კონკრეტულად რა ხდება ამჟამად პარლამენტის წინ? კურიერის კიდევ ერთი გადამღები ჯგუფი რუსთაველის გამზირზე იმყოფება და ლიკა ალელიშვილი ამჯერად პირდაპირ ეთერში. ისმენთ ლიკა.
Anuka Rustavelis Gamziri, Androistvis aris gadaketili, akhla kadrshi khedavt, rom saerto sakhalkho shekrebistvis samzadisi aktiur rejimshi mimdinareobs, aseve ukve damontazhebuli aris Rustavelis Gamzirze parlamentis shenobis tsin scena, romelzats bolo detalebis damushaveba mimdinareobs, rogorts khedavt aktiur rejimshi khortsildeba tsina samzadisi saerto sakhalkho shekrebistvis, rats shekheba am shekrebis mizens martvel gundshi, amboben rom shekrebas aks რამდენიმე მიზანი, მათ შორის არის ეროვნული ღირებულებების გამოკვეთა და ასევე საზოგადოების რეალური დამოკიდებულება გამჭვირვალობის შესახებ. კანონთან დაკავშირებით ქართულ ოცნებაში გუშინაც გაკეთდა განცხადებები და ითქვა, რომ ის ადამიანები, ვინც იდგებიან დღეს აქ რუსთაველის გამზირზე, იქნებიან ქართული ოცნების პოლიტიკის მხარდამჭერები და მათ ასევე სურთ, რა თქმა უნდა, ევროპაში ინტეგრაცია, თუმცა ქართული ტრადიციების და ღირებულებების დაკარგვის გარეშე. საღამოს 8 საათზე უნდა დაიწყოს საერთო სახალხო შეკრება. იქამდე კი ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციას მაგალითად დაანონსებული აქვს ფილარმონიიდან რუსთაველის გამზირზე პარლამენტის მიმართულებით მსვლელობა. თავად შეკრება კი დაიწყება საღამოს 8 საათზე. აქ ელოდებიან ადამიანებს შეკრებაზე და ასევე წინასწარ არის ცნობილი, რომ იქნება სიტყვით გამოსვლების შესაბამისი სცენა, როგორც გითხარით, უკვე დამონტაჟებულია და ასევე წინასწარ არის ცნობილი, რომ აქ მოსულ საზოგადოებას სიტყვით მიმართავს ქართული ოცნების დამფუძნებელი და საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილიც. მადლობა ლიკა, მასშტაბური აქციის სამზადისის შესახებ ლიკა ალელიშვილი საუბრობდა. როგორ გაგრძელდება გამჭვირვალობის კანონპროექტის მოწინააღმდეგეთა პროტესტი კონკრეტული გეგმის შესახებ? გუშინდელ აქციაზე მყოფ ოპოზიციის წარმომადგენლებს მედიასთან არ უსაუბრიათ. დემონსტრაცია თბილისის ცენტრში გვიან ღამით დასრულდა, რის შემდეგაც ტერიტორია დასუფთავდა და ქვეყნის მთავარ გამზირზე საავტომობილო მოძრაობა რამდენიმე საათით აღდგა. პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები და სადაო კანონპროექტის მოწინააღმდეგე მოქალაქეები თავდაპირველად რესპუბლიკის მოედანზე შეიკრიბნენ. სპეციალურად მოწყობილ სცენაზე იყო სიტყვით გამოსვლები, რის შემდეგაც დემონსტრანტებმა მსვლელობით გაიარეს რუსთაველის გამზირი და აქცია პარლამენტის შენობის წინ განახლდა. მე როგორც საქართველოს ერთი რიგითი მოქალაქე აუცილებლად გავაპროტესტებ ამ კანონს, რა შეიძლებაც მექნება ისე. ეს რა საპირებ? არ ვიცი, ეხაც ვაპროტესტებ. კონკრეტული გეგმა. გითხარით, რომ ვაპროტესტებ და გეგმა არის პროტესტი, გავაპროტესტებ. სანამ რუსულ კანონს არ გაიწვევენ. შვიდობიანი მოქალაქეები დგანან და კარგად შეხედოს ირაკლი კობახიძემ რამდენი ადამიანი დგას. როგორ მშვიდობიანად საქართველოს მომავლისთვის. გეგმა რა? არავითარ გეგმა ხალხი თავისით დგას. მიზანი ის არის, რომ ქვეყანა არ გაყიდოს. დემონსტრანტებმა რესპუბლიკის მოედნიდან პარლამენტის მიმართულებით სვლა აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორის რატი ამაღლობლის მოწოდების შემდეგ დაიწყეს. მისი ინიციატივა იყო საკანონმდებლო ორგანოსთვის წრის შემორტყმაც შეიკრა ეგრეთ წოდებული ცოცხალი ჯაჭვი, რომელსაც აქციის მონაწილეებმა მოქალაქეობრივი ხორუმიც უწოდეს. აქვე გაისმა მოთხოვნა არ დაგეგმოს პარლამენტმა დღეისთვის კანონპროექტის პლენარული მოსმენა. წინააღმდეგ შემთხვევაში სხვადასხვა საზოგადოებრივი და მოქალაქეობრივი ჯგუფები ყველაფერს გააკეთებენ პროცესის შესაჩერებლად. რესპუბლიკის მოედნიდან დავიძრებით მარშით, სწორედ საქართველოს პარლამენტის მიმართულებით. მოქალაქეები, შემოვარცხავთ წრეს საქართველოს პარლამენტს და შევკრავთ ჯაჭვს. ეს იქნება ჩვენი მოქალაქეობრივი ხორუმი. კატეგორიულად მოუწოდებთ ხელისუფლებას. ხვალ 29 აპრილს არ ჩანიშნოს მეორე პლენარული მოსმენა. თუ ხელისუფლება არ დანიშნავს მეორე პლენარულ მოსმენას, ჩვენ არ გვექნება აქცია პირდაპირ, ვამბობთ. და საჭირო დროს გამოვალთ, რომ არ შეიქმნას სურათი ქართველი ხალხის გახლეჩილობისა. მაგრამ თუ ხელისუფლება წავა პროვოკაციაზე, მასაც მთელი პასუხისგებლობა აღებული ხვალ. არარტი დაპირისპირება პარლამენტის გარშემო ცოცხალი ჯაჭვის შეკრის შემდეგ მოხდა. აქციის მონაწილეები იმ სცენაზე ასვლას ითხოვდნენ, რომელიც პარლამენტთან ქართული ოცნების ორგანიზებით დღეისთვის დაგეგმილ შეკრებასთან დაკავშირებითაა დამონტაჟებული. იყო სპეციალურად განთავსებული ჯებირების გარღვევის შემთხვევები და საპოლიციო ძალებთან ფიზიკური შეხლა შემოხლა. აქტიურობდნენ ოპოზიციური პარტიების ლიდერები, მათ შორის გიორგი ვაშაძე.
ამ დროს გამოჩნდა ადგილზე სპეცრაზმი და წყლის ჭავლის მანქანა. Ერთ კონკრეტულ ტერიტორიაზე სამართალდამცველებმა გამოიყენეს ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეიც. Incidentidan malave shnadan sakmita saministro morgi ganxadeba gaartsela sadats natkvami iqo ro mindinare saprotesto aktsiam zaladobrivi khasiati miigo da moutsoda shekrebileps ar gasdnen protestis gamokhatvis kanunits dadgenen normaps. ისევრები შეგუში დაუფლებით მაჩერებ პარლამენტში რო არ მიშერ. არაფრისკენ არ მოუწოდე პოლიციას, მოუწოდებს ინჩინისკენ და აგაყვირებს ერთი ვერკა, აგაყვირებს. რა ჟასყვირი ხარ მეთქი გეუბნები? რა გაყვირებს? მოიცა, მოიცა, მოიცა! მოიცა! ჩვენ გვინდა ავიდეთ სცენაზე, ჩვენ მშვიდობიანი დემონსტრანტები ვართ, არაზალოდობრივი დემონსტრაცია. ესე იგი უნდათ, რომ ეს ჩამოყვანილი ხალხი ძალით ჩამოიყვანონ და ტაში აკრევინონ საქართველოს სიმკვლელობას პირდაპირ მნიშვნელობით. ჩვენ გვინდა ამიტომ, რომ ავიდეთ სცენაზე და მიმართოთ საზოგადოებას მშვიდობიანად. ჩვენ არ ვეხებით მათ კონსტრუქციებს. დაპირისპირება სამართალდამცველებთან პარლამენტის შენობის წინ სპეციალურად განთავსებულ სცენაზე ასვლისთვის დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში გაგრძელდა. როგორც უკვე გითხარით, აქციის მონაწილეები ცდილობდნენ ჯებირები გაერღვიათ და დღევანდელი ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული შეკრებისთვის გამზადებული სცენა გამოიყენებინათ დროშების გასაშლელად და სიტყვით გამოსასვლელად. დემონსტრანტები პოლიციის მისამართით მიმართისროდნენ ბოთლებს, აქტივისტებმა სამართალდამცველების წინ გაშალეს საქართველოს დროშა, რომელიც სპეცრაზმის წარმომადგენლებმა აიღეს და დემონსტრანტებს დაუბრუნეს. ტერიტორიაზე ვითარება ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეის გაშვების შემდეგ მეტნაკლებად განემუხტა. რუსთაველის გამზირზე დაკავებული ალექსი პეტრიაშვილი ადვოკატმა მოინახულა. პეტრიაშვილი თბილისის პოლიციის მთავარი სამართველოს იზოლატორში ამოთავსებული. ლევან სამუში ამტკიცებს, რომ ბრალდება უსაფუძვლოა. შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით პეტრიაშვილს წვრილ მანქულიგნობასა და პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობაში ადანაშაულებენ და ის ადმინისტრაციული წესითაა დაკავებული. კონკრეტულად საუბარი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 და 173 მუხლების დარღვევაზე. თვითონაც განცხიფრებულია, საერთოდ რა უნდათ, რატო დამაკავეს, რისთვის მომიყვანეს, აქ თვითონაც არ იცი. სამოგონილია ამ შემთხვევაში სამართალდარღვევები ვითომ და აქედან გამომდინარე სამწუხაროა, რომ ეს რეალობა სამართალდაცვის სისტემა თავიდან ბოლომდე პოლიტიზირებულია. აქციის დროს დაშავდა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის იყო იმედის ჟურნალისტი. ლინა პოღოსოვა პარლამენტის შენობის წინ ჭყლეტვაში მოყვა და ის ამდრომდე კლინიკაშია. ჟურნალისტის მიმართ აქციის მონაწილეები აგრესიას იჩენდნენ. მედიის წარმომადგენელი უსაფრთხო ადგილას სამართალდამცველებმა გადაიყვანეს. აქციაზე დაშავებულ შორის არის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი 28 წლის გიორგი კერესელიძეც. გუნკერდის არეში ტკივილის სიმპტომებით ის ავადმყოფოშია გადაყვანილი. ეკემი დაშირდა კიდევ რამდენიმე ადამიანს ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეის გაშვების შედეგად. პირველი დახმარება მათ სასტრაფო სამედიცინო დახმარების მანქანებში გაუწიეს. პროვოკაციის მცდელობა დაფასებენ ღამით რუსთაველის გამზირზე განვითარებულ მოვლენებს მართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პროტესტისა და გამოხატვის უფლება ყველას აქვს, თუმცა ოპოზიცია სპეკულირებს და ყველაფერს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს, რაც საბოლოოდ არ გამოუვათ, ამტკიცებენ მართველ გუნდში. მე მესმის, რომ პროვოკაციის დაუღალავი სურვილი ამოძრავებს ვაშაძეს და სხვა ვიგინდარა ჩემ კოლეგებს, რომლებიც ამითი არიან მთელი ცხოვრება გამორჩეულები, უნდათ ამ ბოლო ჟამის ავაზაკებს, რომ პოლიტიკიდან გადაგების დროს და აქედან მოშორების, პოლიტიკიდან მოშორების დროს კუდი ისე მოიქმნიონ, რომ დაანგრიონ და აქციონეს ქვეყანა. ამის უფლებას მათ არავინ არ მიცემს, მე ამაში გარწმუნებით ვარ. და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღის ახალი ამბების ნახვა ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე რუსთავი 2 წერტილი G შეგიძლიათ და გემშვიდობებით 10 საათამდე დროებით.